აი ესეთი პატარა მჭიდიც სტანდარტული რაც არის. მოკლედ 10 ვაზნიანი მჭიდის გარდა გლოკისა რაც არის, ყველაფერი მიდის ამ იარაღში. სამი ზნე არის აქედან 25, არა რა 25 მეტრი, 35 მეტრი არის აი აქედან. ამას გლოკ 17-ს უწერია, რომ 70 მეტრზე შეიძლებაო დამიზნები ცროლაო. ხო და 35 მეტრიდან მთლად ადვილად უნდა მეპატრონე იძახის თვითონ ამისი, რომ აი ეს სამიზნე გასწორებულიაო, ანუ მექანიკური სამიზნეო, წესით უნდა გაარტყას. ხო და აბა ვნახოთ რას იზავს. ისე ესეთი გლოკისთვის ეხლა ის მაგარი გამოცდა. სამ ტყვიას ვისვრი აი ისრაელის რა ქვია ამას? G1 რაღაცა, მეტი არაფერი არ წერია. CAA, აი აქა წერია, შეხედეთ. მოკლედ ძალიან მაგარი რაღაცაა რა. ხელში ჯდება როგორც სრულფასოვანი იარაღი. მე ამხელა მანძილზე არც გავბედავდი, რომ მესროლა პისტოლეტი, იმიტომ რომ 35 მეტრზე რა ვიცი რა. გადატენვა ხდება აი ესე. და რახან შორი მანძილია, მოდი მე ჩავიყუზები, აი ესეთი.